რა გაქვს შენ ეხლა? საჩუქარი. და რა უნდა ქნა ეხლა? უნდა ავიღო. მერე? ამბოსი რომ გავაკეთოთ. მიდი ჩქარა იო აიღო. მოდი იო მოეხმარე ვერ გახსნა. მოაქვს ანბოქსინგი უნდა გააკეთოს. ანბოსინგი უნდა გააკეთოს. რა უნდა გააკეთო ნადო? ხმა მაღლა თქვი რა უნდა ხმა მაღლა. ანბოქსინგი. ანბოქსინგი. შენ დახმარე კი არა ხარ. ხო, ხო, არა. დახმარე კი არა ხარ. მე რო არ გავცდე. მოკეთ საბავშვო კარუსელმა ხო გახსოვს გიო შარშან სულ გვიგზავნიდა ხოლმე. კი, როგორ საბავშვო კარუსელმა გამოუგზავნა კიდე საჩუქარი. დაგეხმარება გიო დე? კი, გეხმარები, მიდი გახსენი. მიდი გაუხსენი ბიჭო. ვაიმე აქ არ შეიმჩნიოთ საახალწლო ისინი ავალაგე და ყუთები მიდევს სანამ წავიღებთ. აი აქედან აი მე დავინახე. ა თუ არა? ბრეკეტები როცა გიკეთიათ, აა არც არ შეიძლება ვიტყვი აი ჭამა. კიდე ნახევარი აქეთ მხარეს ხდება. ნახევარი აქეთ. ამიტომ შიგნიდან შეიტნებთ. ასე და ნელ-ნელა ჩამოწევთ. გაუხსენი ბავშვს ეგენი რატო? ახლა unboxing-ი. გახიეთ ნუ ეფერებით. მაცანზე, მაცანზე, გარამაყლაპე. სახე, ანუ სუფრას მოუწყვიტეთ და ვერ ახასიათებ. მე კი არა, შენი შვილი ვერ ახასიათებ, უყურე რაფერი უყურება. დედი გომას ნახე რო ძინავს. დედა რა კაი იმას წიგნების ჭიას უყვარს წიგნების სუნი, ნახე. მოდი, მოდი დედიკო, რეები აბა დამათვალიერებინე. მაცადე, ეს უფრო მოგეწონება. აი? აი ესე ტკლად. გასაფერ მოიცა დაელოდე. გასაფერადებელი. ამას უყურე. უყურე ამას. ასაწყობი სათამ. ახლა ამას უყურე, მაცადე, მაცადე. გიხსნის დე, შეხედე აი გაგიხსნის. ასე გაიხევა. სტიკერები რამდენი? სტიკერი ნახე, რამდენი სტიკერი ამას დაგაკავ, კარგად რომ მოიქცევი. ნახე თოვლის პაპა ამას დაგაკავ ზედა და გასაფერადებელი. ქვედა ტუჩზე. ეს რაღაცა ისაო. აჩვენე ხალხს სადა ვაკრავ, ზედა და ქვედა ტუჩზე. რატო აკრავ? ესე. დედა რა საინტერესო რაღაცები წერი ეს არ გინდა რა. ნახე, ასაწყობი სათამაშოა, გიო, ამოჭერი ფიგურები დააწებე ერთმანეთს ისე, რომ ორ ხვრელად გაფორმებული ნაძვის ხის სათამაშო მიიღო. შეგიძლია და ნაძვის ხეზე ჩამოკიდო. მაგნიტური ყუთი, პროფესიები. აბა გახსენით. პროფესიები და მიდი დე. დედა შენი. მამა შენი. შენი ისა რა ქვია ძიზა. თავი არა რაღაცა ჭამის სიუჟეტი ის უნდა გექნა. სიუჟეტი კი არა რა ქვია მაგას. რა არის დედიკო? მაცა მოიცა, მოიცა. არის? ზალეოლი ექიმი არა, იტყვი. იტყვები, გოგო. სულ. პოლიცია დედიკო ეს მეზღვაურია ექიმი არ არის შენ ქიშა. მეზღვაური. ექიმი არ არის. ჯარისკაცი. ჯარისკაცი ჯამბაზი. ჯამბაზი მებაღე. მებაღე მხატვარი. არ უთხრა. მეხანძრე. ეს ორი დარჩა ერთი. გადამიღე, გადამიღე. არ უთხრა. გაიჭედე? თქვი. ფეხბურთელი და ესა ქათელი. ფეხბურთელი ფეხბურთელი. ყოჩაღ! მე კიდე ექიმი არა თქვა და გერყო. კოსმონავტი. კოსკომატ რა დედიკო რა? კოსკომატ კოსკომავტი, ყოჩაღ. მაწყობილია. დედა რა კაია. მაგნიტია, რაზე უნდა მიემაგროს? თვითონ აქვს, ნახე. მაგარი რაღაცაა. ნუ მაჩვენე? ანუ, ამაზე უნდა დადო. აი ნახე, გავშალე. მოძებნე, აბა ეხა პოლიციელი სად არის? ლამაზად გავშალე. ეს რა არის, პოლიციელი. ნახე, ისეთი სიმძიმე და კაი ხელის მოსაკიდებელი. აი ეგრე, ყოჩაღ. ყოჩაღ, დაადე პოლიცია. აბა ეს რა? ხო, იქ უნდა, მართალი ხარ, ეს არის მაგნიტური დაფა და ამაზე უნდა. აჰა, მოდი. ყოჩაღ. მიაწებ. აი. უბრალოდ მე მინდოდა ყველა ეს რა გაგვიკეთებ. აბა. აბა. მინდა რომ ეს ჩამა ბალერიტა. ხო. ყოჩაღ, ბალერიტა. იპოვნა აქ და იქ მიამაგრა ის. ყოჩაღ დედიკო, ხო, აბა ეს ვისია, ადვილია. გამოიცანი? აბა გამოიცანი. ხო, ყოჩაღ, მე ყვავილი ეჭირა მეგონი. ფეხბურთელი. ყოჩაღ დე! ეს რა წერია აქ? ნია, აბა წაიკითხე. მე ბა მებაღე. მებაღე. აბა რომელი იყო მებაღე? მოძებნე დედი. აბა მებაღე. ყოჩაღ! დაადე მებაღეს. წარწერა აი აქ დედი, აი ეს ასე უნდა დაადო. ვსო, ეხა შემდეგი. შემდეგ? ეს რა წარწერაა ვნახოთ? მზარეული წერია მან დედიკო. აბა მოძებნე მზარეული. ნახე მზარეული. ყოჩაღ! ყოჩაღ, დაადე მზარეული. წარწერაზე დაადე. მეხანძრე. აბა მეხანძრე. აბა ხანძარს ცეცხლს ვინახოთ. ყოჩაღ დე! მაგარი გოგო ხარ. აბა ეს ვისი გამოსახულება იყო? ყოჩაღ ნიაკო. ეს ვისი გამოსახულებაა? მე მგონი ბალერინას ბალერინა, აი მას იქ აწყობ შენ. აი ეგრე. აი ეს. ლურჯი ცისფერი. აბა დააკვირდი, დააკვირდი. შარვანი ვისაცვია? ჯამბაზი ხომ არ იქნება ნიაკო? ყოჩაღ! აბა შავი ხუჭუჭა თმები ვისა აქვს? ბალერინა. ბალერინა. ბალერინა უკვე ავაწყვეთ. ჯერ სახელი უნდა, სახელი დაგვრჩა ბალერინასი, ხო, შენ გვხვდება ეგეც. აბა ხელს გვიქნევს. ვინ არისო ეგა? ვინ არის დავაკვირდე ჯარისკაცი ხელს გვიქნევს. დე რა მაგარი აბა თქვენ იცით. აი ეს რა არის? აბა ფეხბურთელი. მაგარი ხარ. გაასწორე ნიაკო. აბა. ვაუ! ყოჩაღ. ეს აქ წერია კოსმონავტი. აბა რომელია კოსმონავტი? არა, მან აი ეგ ყოჩაღ. ყოჩაღ. ეს რომლის ტანია და ფეხები ერთად? აბა დაუკვირდი, დაფიქრდი. ვისია დე? აი ასე ეძებე, ეძებე. ყოჩაღ! მებაღის. პოლიციელიო დე. აი აბა ეს ვინ არის? ცილინდრითა და კვერთხით? ხელს ვინ გვიქნევს, აბა? ჯამბაზი. ჯამბაზი გვიქნევს ხელს. აბა, პირბადე ვის უკეთია, ვინ ფრთხილობს? ექიმი, ყოჩაღ. აბა ფეხები ვისა აქვს? ლურჯი ფერის, ცისფერი შეფერილობისა და ლურჯი ფერი. ყოჩაღ. ფეხბურთელი. ფეხბურთელი ბოლომდე ააწყო! ყოჩაღ! აბა ეს ვინ არის? ხელს ვინ გვიქნევს კიდევ? დავინახოთ ფერები. ვინ არის ეგა? კოსმონავტი. კოსმონავტი. დადე ნიაკო. ყოჩაღ დე. აბა ბალერინა იპოვე ნიაკო. ყოჩაღ ნიაკო. აბა ტანი და ფეხები იპოვე ამ ადამიანის ვინც არის. პოლიციელის ნიაკო. ყოჩაღ. არა, დე ჯერ ეს. ჯერ ტანია, თავთან პირდაპირ ფეხები ხომ არ არის ნიაკო, არა? აი ეს წარწერაც აქ გაუკეთე. აბა ბალერინასაც გაუკეთე და პოლიცია და ბალერინა ბოლომდე აწყვა. ეტყობა ესენი ცოლ-ქმარები არიან, მაგრამ არა, ეს გოგოა. გოგო პოლიციელია. ხო. ეს არის აბა რა. მეხანძრე. რა არის იცი ეს? წყლის სატუმბი ნიაკო. მეხანძრეს ხომ უნდა წყალი, რომ რა ჩააქროს? ცეცხლი. ცეცხლი. ცეცხლი, თქვი. ცეცხლი. ყოჩა. ეს არის ექიმი ნიაკო. დაფიქრდი. ყოჩა. ექიმიც ბოლომდე ააწყვე, ყოჩაღ. ყოჩა. აბა იპოვე. ვიცი ეს ვისიცა. მიდი. ყოჩა. მეზღვაურიც ბოლომდე ააწყო. ამ ფეხები იპოვე, წითელი ფეხები ვისა აქვს მსგავსი. მაგას უკვე ეგ ხო აწყობილი გაქვს. ეგ აწყობილია უკვე. ოთხი ფეხი ხო არ ექნება? აბა შეხედე კიდე დაფიქრდი დე. წითელი ფეხები ვისა აქვს? ვის აქვს მსგავსი ფეხები? ყოჩაღ! მზარეული ყოფილა? აბა ნახოთ და ხელები, ვის აქვს ეგრე წიწკლებიანი? რატო? ხო, არა, სხვა. არა სხვა. მიხვდა. ყოჩაღ დედიკო, რა მაგარი ხარ. როგორ მიხვდი დე? ყოჩაღი ხარ, ყოჩაღ. ახლა თავიც ააწყვე, მოიცა ორია მიმაგრებული. და რა გამოვიდა? რა არის ეს? ვინ არის ეს? მინდა მზარეული. ყოჩაღ! აბა მაჩვენე ხელში რა გიკავია, ვნახო, წავიკითხო. ჯამბაზი. იპოვე ჯამბაზი? ჯამბაზიც ბოლომდე ააწყო ნიაკომ. ნახა ყველას ბოლომდე ააწყობს. ფეხები და ტანი. ვის აქვს ასეთი წითელი ჩაცმულობა? ფეხები და ტანი. მეხანძრეს აქვს დამცავი ტანსაცმელი. ასეთი მწვანე თავი ვის აქვს? ჯარისკაცს აქვს. გაუსწორე თავი. ჩერნობილის ჯარისკაცს რო აგავს. გაუსწორე უყურე, აი ეს. გაასწორე. ჭკვიანი ხარ. აბა ეს რა არის? ჯარისკაცი. ჯარისკაცი ნიაკო აუწიოთ და წარწერასთან ამოატრიალე დე. ამოატრიალე. ნახე, ჯარისკაცი. აი ეს არის ჯარისკაცი. აბა! აბა გამოვიცნოთ. მხოლოდ ფეხებია. ვის აკლია მხოლოდ ფეხები? ვიცი. უყურე თან. რატო ძალიან მაგარი გოგო ხარ გოგო, გადავირიე. ხო, აბა სარწყავი. ვის დარჩა სარწყავი? ბრავო! ყოჩაღ, ყველა ყოჩაღ ნახე, დედის ბალერინა, პოლიციელი, მებაღე, კოსმონავტი, მეხანძრე, ექიმი, მეზღვაური, მზარეული. ხატვარი? ხატვარის სახელი, უი, საქმე დაგვივარდა? დახურდე. ჯარისკაცი, გაგვებნა მხატვარის ჯამბაზი, მზარეული და მეზღვაური. ყოჩაღ! ყოჩაღ! და ბალერინა. ხო. და პოლიციელი. ახლა ვჭამოთ? თხილს ჭამს ეს და სატყრის ნახეთ. არ ვყრი, ის ხო არა რა ქვია, რა, რა? ტალახი რო შეითვისოს, ხეა. მერე თეფხი მოიტანე და დაყარე. დამპალი გაქვს თხილი. გიო, ეხა ის მითხარი ამ ყუთებს ვინ გაზიდავს და როდის? ახალი წელი კიდეა ჩინური. ჩინური ახალი წელი. ახლიდან? ახლიდან დააწყე, მიდი, მიდი, მიდი. ეხა მადლობა უთხარი საბავშვო კარუსელს. მადლობა საბავშვო კარუსელო. საბავშვო კარუსელი ჩვენ უკვე მერამდენედ გვანებივრებს საკმაოდ საგანმანათლებლო რაღაც რუღაცეებით. არა გიო? კი, კი, აწყო. და ჩვენ ძალიან კმაყოფილებია. მე ამ ჟურნალებს სხვათა შორის ნიაკოს ადრე რაც გამოგვიგზავნეს, შენახული მაქვს ნია ჯერ პატარა მაგ კროსვორდები და ის არ იცის და შენახული მაქვს ყველა. მერე ნიაკოს იავსებს. რაღაცა ისეთია, ეს რაღაცა გამოჭერითო და ერთმანეთს მიაკარეთ. ძალიან ბევრი გასართობი და ეს უხარიათ ბავშვებს, ნახე, ორი, მეოთხე ტუ, ორო ტუ. ალილო, ალილო, შობა თენდება. თან ისეთი კაი სუნი. გიორგის უყვარს წიგნები. მარტო სუნი არა, კითხვაც. ნახე. მადლობა კიდე ერთხელ საბავშვო კარუსელს. ამ მშობლებისთვის გასართობი რაღაცაც არის, გოგო. ნახე, როგორ მიხურცლავ. ხო, ყველა სათამაშო და რაღაცა. ეს ნახე რა საინტერესო საწყობია. რა? გადაშალე კიდე. ეს ხო ციფრებს უხარი. ეს ყოველთვის იყო ეს ძველი, ძველთა ძველი. ეს ვერსია ძველთა ძველი, ადრე იყო ასეთი ასაწყობი. ნახე ეს რა არის, მე მგონი და გამოჭრა და უცვლელია! ყველაფერი ახალი. ეს უნდა გამოჭრა და აქ ყველაფერი ახალი, კარგად დავიწყებული ძველია. ამიტომ გაუფრთხილდით ძველ ხალხს. ძველი საჭმელი დიდხანს არ შენახოთ. <laughs>